მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო ტარო, საჯარო გაშლები. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. დღეს მინდა თქვენ შემოგთავაზოთ ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რას კარნახობთ მფარველი ანგელოზი? როგორ მფარველობდათ ის წელს? Da როგორ დაგიფარავთ ის მომავალ წელს, როგორ მფარველობას გაგიწევთ ის მომავალ წელს, ხო? Aber საინტერესოა ვნახოთ ერთი, რას კარნახობთ მფარველი ანგელოზი. ჩვენი ინტუიცია, ჩვენი ქვეცნობიერი არის ჩვენი მფარველი ანგელოზი. მესამე თვალი, ეგრეთ წოდებული. როგორ მფარველობდათ წელს და როგორ გიმფარველებთ, ასე ვთქვათ, მომავალ წელს. თქვენი მფარველი ანგელოზი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და ვისაც გამოადგება ეს ინფორმაცია სამომავლოდ. როგორ მფარველობდათ მფარველი ანგელოზი თქვენ წლევანდელ წელს? ნახოთ აბა, როგორ გფარველობდათ. მფარველი ანგელოზი პრინციპში ყოველთვის მფარველობს ადამიანს, ხო ესეა? მაგრამ ზოგჯერ თვითონ გვეჩვენება ხოლმე, რომ რაღაც ჩვენგან დაშორებულია ეს რაღაცა ღვთის მფარველობა და თვითონ ღმერთს დავავიწყდით. არა, ჩემუკარგებო, ღმერთ ჩვენ არასოდეს არ ვავიწყდებით. პირიქით, რაც უფრო განსაცდელში ვართ, მით უფრო ახლოს არის ჩვენთან სამყარო და ღმერთი. ნახოთ, როგორ გფარველობდათ თქვენ წლევანდელ წელს მფარველი ანგელოზი. წლევანდელ წელს პირველი ვარიანტისთვის ადგილი ქონდა მოტყუებას, ღალატს, ორგულობას, ფინანსურ გარღვევას. კონკრეტული ადამიანის მხრიდან შეიძლება კონკრეტული ადამიანების მხრიდანაც. აგრეთვე თქვენი რაღაც საკუთარ თავში ჩაკეტილობა, ემოციურობა, დეპრესია, თითქოს რაღაცნაირად უნდობლობა გაგეღვიძათ ადამიანების მიმართ, რაღაც უნდობელი გახდით, იცით, რომ ამდენი ღალატი, ერთი ღალატი, მეორე ღალატი და რწმენა დაკარგეთ თითქოს ადამიანების მიმართ. აშკარად განსაცდელი ჩანს, ასკარად წლევანდელ წელს თქვენ კონდათ საკმაოდ განსაცდელები. ვნახოთ, როგორ გფარველობდა თქვენი მფარველი ანგელოზი წლევანდელ წელს. როგორ გფარველობდათ? გაძლევდათ ენერგიას, მუხტს, სიბრძნეს. კი ბატონო, აი ნახეთ, გაძლევდათ ენერგიას და მუხტს, რომ გაგერღვიათ აი ეს დეპრესია, აი ეს მოჯადოებული წრე, გაგერღვიათ და გევლოთ წინ. სანამ ცოცხლები ვართ შემოკარგებო, სანამ სული გვიდგას, ადამიანმა არ უნდა შეწყვიტოს მოძრაობა და თავის გადარჩენისთვის ბრძოლა არ უნდა შეწყვიტოს. ყოველთვის გვაქვს შანსი, რომ დავაღწიოთ თავი აი როიტყან რაღაცას, რაღაცა უბედურებას. ყოველთვის გვაქვს შანსი. მთავარია, რომ არ გავჩერდეთ, ვიმოძრაოთ, ვიფიქროთ. აი ნახეთ, როგორ გფარველობდათ. თქვენ ახდენდით რაღაც ფიქრს, გადაფასებას ახდენდით, რა მოხდა, როგორ მოხდა, რატომ მოხდა ეს ყველაფერი, რისთვის მოხდა. თქვენ ხართ მოაზროვნე ადამიანი. აი ამ აზროვნებაში, აი ამ ფიქრში თქვენ მიდიოდით ჭეშმარიტებამდე და ბევრი რაღაცა გაიგეთ სხვადასხვაგვარად, ბევრი რაღაცა. ანუ რისი თქმა მინდა, ამ განსაცდელებმა თქვენ ბევრი რაღაცა დაგანახათ, რაც ადრე არ იცოდით. თქვენ იყავით მიმდობი, როგორც ცხვარი, ისე ენდობოდით ადამიანებს. ჩემო კარგო, ვინც გაგიცინებთ, ვინც გაგიღიმებთ, სწორედ აი იქ უნდა იყოთ ფრთხილად, გესმით? როგორ ფარველობდათ წლევანდელ წელს თქვენი მფარველი ანგელოზი? ნახოთ აბა. პირველი ვარიანტი, პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ ისევ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ილუზიის მიღმა იმყოფებოდით და შეცდომაზე უშვებდით, თქვენი მფარველი ანგელოზი თქვენთან იყო
და ერთი წუთითაც არ მიუტოვებიხართ. ის თქვენ გაგვერდებოდათ, ის თქვენ მაინც გეხმარებოდათ, სინათლით ავსებდა თქვენ ცხოვრებას და გინათებდათ გზას. ეს იყო ღალატის წელი და სულის ტკივილის წელი. თქვენ ცხოვრებაში მოხდა რაღაც ისეთი პერიოდი ქონდა თქვენ წლევანდელ წელს, რომ აი რაღაცა დიდი გარდატეხა, დიდი გარდამავალი პერიოდი და ეს ყველაფერი კარგისკენ, გესმით, კარგისკენ მოხდა, რაღაცა ტრანსფორმაცია მოხდა თქვენი ცხოვრების და ამ ყველაფერში ურევია, რა თქმა უნდა, ღვთისმადლი. და ვნახოთ, აბა, ეხლა რას კარნახობთ თქვენ? ეხლა რას კარნახობთ? აი ნახეთ, რას კარნახობთ. ეხლა კარნახობთ თქვენ, რომ იფიქროთ საკუთარი სულის გასუფთავებაზე, სულიერების ამაღლებაზე, ენერგეტიკული არხების გასუფთავებაზე და გააქტიურობაზე, ჯანმრთელობაზე. სტრესული მდგომარეობა ჩანს თქვენი და უნდა მიხედოთ აუცილებლად საკუთარ ჯანმრთელობას მედიტაციებით, ლოცვებით, აი რამენაირად ჩაიყენეთ თქვენი თავი კალაპოტში. თქვენი ფარველი ანგელოზი რას გეუბნებათ, რომ გამოხვიდეთ აი ამ ფიქრებიდან, ამ ნოსტალგიიდან, ამ წუხარებიდან? იმიტომ რომ გამოსავალი არის. გამოსავალი არის, შემოკარგო. თქვენ გონიათ რომ არ არის გამოსავალი? არის, როგორ არ არის. თქვენ თუ ამ ყველაფერს, ამ სულის ტკივილს დატოვებთ წარსულში, გამოსავალიც გამოჩნდება. აი თქვენი გამოსავალი. გამოსავალი, რომელიც მოგცემთ დიდ კმაყოფილებას, ზეიმი სტოლი, სულიერი ზეიმი, შემოკარგო. ეს არის ღვთისმადლი. ხო ხედავთ, როგორ არის გათანაბრებული სამყაროში ადამიანის სულ ყოველთვის არტირის. მას ელის შემდეგ აღმავლობის პერიოდი, სიხარული, გესმით? აი ასე, ეს იმიტომ არის საინტერესო ცხოვრება, იმიტომ, თორე სულ ყოველთვის გახარებული თუ იქნება ადამიანი, ესეც მოსაწყენია. სულ ყოველთვის მოწყენილიც არ არის ადამიანი, ხო? აი ნახეთ, როგორი მადლი გადმოდის თქვენზე. პირველი ვარიანტია ეს. როგორი მადლი გადმოდის თქვენზე სამყაროდან? უნივერსალური ენერგია ბჭყიალებენ პირდაპირ. აი ნახეთ. თქვენ დიდი ბედნიერება გელოდებათ. მომავალ წელს როგორ ხედავს, აბა? მომავალი წელი იქნება სასწაული. საკუთარ თავში თავდაჯერებულობის. შეგიძლიათ მიენდოთ ბედს. შეგიძლიათ ყველაფერში გაგიმართლეთ. ყველაფერში, აბსოლუტურად. აი ნახეთ, თქვენი წარსული მოგეჩვენებათ ისეთ, აი რეიტყვი გაგეცინებათ, შემდეგ რომ გადახედავთ და გაიხსენებთ თქვენ წარსულს, გაგეცინებათ და გაერთობით უბრალოდ მის გახსენების დროს, რომ ეს ყველაფერი თქვენ გადაიტანეთ. თქვენ იქნებით გვედაბზენებული, დაჭკვიანებული და თქვენი ყოველი ნაბიჯი იქნება გათვლილი ყველანაირად, უფრო ჭკვიანად, უფრო მიზან დასახულად. და აი ეს ნაბიჯები თქვენ რას მოგიტანთ, აბა ვნახოთ. ეს ნაბიჯები თქვენ მოგიტანთ სიუხვეს ყველა დონეზე, ინ და იანის ენერგიები. ნახეთ, როგორ არის ჩართული მთელი სამყარო. ცისარტყელას შვიდი ფერი, ბიოველის ფერები ეს, სუფთა ფერები, კანკამა ფერები. სუფთა ბიოველი, ეს არის წარმატების გარანტია, ხო? ესეა, ენერგეტიკული არხები, როცა გასუფთავებულია ნეგატიური ენერგიებისგან, როცა თავისუფალია, უკვე მეტი წარმატება შემოდის. მეტი და მეტი წარმატება. ენერგეტიკული არხები არის გახსნილი, როგორც ფინანსური შემოსავლისთვის, ასევე პირად ცხოვრებაში წარმატებისთვის და ყველაფერი კარგისთვის. ეს იყო პირველი ვარიანტი. მინდა გაჩვენოთ ძირითადად, აი ამოვკრიფავ ახლა, აი ამ წარმატებულ არკანებს, რომელიც წარმოადგენს ერთგვარ პროგრამას თქვენთვის მომავალი წლისთვის. ესეც არ იქნებოდა ურიგო. აი ესე. და ესეც ესე.
აი ნახეთ, აი ესე გამოიყურება თქვენი პროგრამა. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ პირველი ვარიანტისთვის. როგორ მფარველობდათ წლევანდელ წელს თქვენი მფარველი ანგელოზი? რას კარნახობთ თქვენი მფარველი ანგელოზი და როგორ გიმფარველებთ მომავალ წელს? აი ეს არის პირველი ვარიანტისთვის ესეთი პასუხი. შემდეგ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის შემოკარგებო, ესე იგი ვშლით ოშოცენ დაროს ასეთ თემაზე. რას კარნახობთ ფარველი ანგელოზი? როგორ მფარველობდათ წლევანდელ წელს და როგორ გიმფარველებთ მომავალ წელს? ნახოთობა. პირველი ვარიანტის ადამიანი ერთი წამითაც არ მიუტოვებია მფარველ ანგელოზს. აბა ნახოთ. როგორ მფარველობდათ წლევანდელ წელს მფარველი თქვენი მფარველი ანგელოზები, ანგელოზი. მფარველი ანგელოზი იგივე ინტუიცია, თქვენი ჭკუაგონება, ხო? ხომ გესმით? ინტუიცია. ყველა ადამიანს ეძლევა ინტუიცია, მესამე თვალი. როგორ მფარველობდათ? თქვენი ჯანმრთელობას იცავდა პირველ რიგში, ვინაიდან თქვენი ემოციები დიდ საშიშროებაში აგდებდა თქვენს ჯანმრთელობას ემოციური თვალსაზრისით. აგრეთვე თქვენ მიიღეთ წლევანდელ წელს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც გამოცდილება. ამ გამოცდილებამ თქვენ შეგძინათ დიდი სიბრძნე, სულიერად გაგამდიდრათ, მეტი მოთმინების უნარი მოგცათ, მეტი მიტევების უნარი მოგცათ. აი ნახეთ. აი თქვენი სახე სიკეთეს ასხივებს. მესამე თვალი განვითარებული და მთლიანად ცისარტყელას ფერებში ხართ. გულის ტკივილი. წლევანდელ წელს გულის ტკივილი გაქვთ. თქვენ ოცნებობდით რაღაცაზე, მაგრამ ის ოცნება, ნუ, არ შეგისრულდათ. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ თქვენ ფარველი ანგელოზი, ფარველობდათ, რომ თქვენი ჯანმრთელობა დაეცვა რაღაცა სტრესისგან. არ არის გამორიცხული, რომ სერიოზული სტრესი ყოფილიყო. თქვენი სხეული დაცულია. მოდით აბა, რას კარნახობდათ ფარველი ანგელოზი? არა, ეხლა რას კარნახობთ, ნახოთ. ეხლა რას კარნახობთ? ეხლა რას კარნახობთ? ეხლა კარნახობთ, ჩემო კარგო, რომ აღარ დაუშვათ ასეთი ასეთი ნაბიჯები არ გადადგათ და აგრეთვე პასიურად არ იყოთ. იმოქმედეთ. იმოქმედეთ, გესმით? სიზარმაცე არ უყვარს თქვენს ფარველ ანგელოზს. თქვენგან უმოქმედობა არ უყვარს და არ მოსწონს. იმიტომ რომ უმოქმედობა ეს პირიქით უკან წაიყვანს ადამიანს, ხო? უკან მიყავს რეგრესი. და გამოგფიტავთ უმოქმედობა. ამიტომ რასაც გეუნებათ ოშოცენ ტარო, გაიზიარეთ ეს. ეს არის მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტია, მეორე ვარიანტელებისთვის, ესე იგი. არის ზარმაცოთ, უმოქმედოთ არ იყოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გამოგფიტავთ თქვენს ჯანმრთელობაზე, იმოქმედებს და არის დრო თქვენი აქტივობის, რომ იბრძოლოთ, იაქტიუროთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ რაღაცას. აი, იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენს საწადელს, თქვენს ჩანაფიქრს. რასაც თქვენ ფიქრობთ, რაც თქვენ გულით გინდათ. ყველა ადამიანს რაღაცა გვინდა. ყველას რაღაცა წყურია, რაღაცა მიზანი გვაქვს ჩვენ ყველას. ცოცხალ ადამიანს მიზანი აქვს. ხო? აუცილებელია ეს. ამბიცია თუნდაც, ამბიცია ცუდი კი არ არის. ამბიციას მოყავს ადამიანი მოძრაობაში. ასე რომ ცოტა რაღაცა დოზირებით ამბიციურებიც უნდა ვიყოთ. მოდით ნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს მომავალ წელს. ოშოცენ ტარო როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის მომავალ წელს, როგორ გიმფარველებთ ფარველი ანგელოზი თქვენ მომავალ წელს.
გოგი მფარველებთ მომავალ წელს თქვენი მფარველი ანგელოზი. მომავალ წელს გადადის თქვენი ემოციური მდგომარეობა, რომელიც არის ძალიან, იცით რა არის, აი ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ რაღაცეებს. აი კონკრეტული მოვლენების მიმართ მიდგომები უნდა შეცვალოთ. არ შეიძლება ასე. ზოგისთვის იგივე რაღაცა ძალიან სასაცილო იქნება, მაგრამ თქვენთვის ეს არის ძალიან რაღაცა მძიმე გადასატანი. და ამიტომ ჯობია რომ რაღაც მოახდინოთ თქვენი თქვენს ცნობიერებაში, თქვენს აზრებში რაღაც რეფორმები. თუნდაც ფსიქოლოგთან კარგი იქნება, ურიგო არ იქნებოდა რაღაც 1-2 კურსის 1-2 მისვლა თუნდაც სეანსი, რომ აი ესეთი მისვლა გააკეთოთ ფსიქოლოგთან და გაისაუბროთ თქვენს პრობლემაზე. ესმით, რაღაც თითქოს რაღაც დანაშაულის შეგრძნება გაქვთ, თითქოს რაღაცა რაღაცა გაწუხებთ რაღაცა, რომელიც არის უკვე წარსული. ესმით, უკვე წარსულია ეს. რაღაცა წუხართ მე ვერ გავიგე. ყოველი ჩემი სიტყვა, ყოველი ჩემი ბგერა, ეს უკვე წარსულია. რასაც ვამბობ, ეს უკვე წარსულია. ჩვენ ვცხოვრობთ მომავალში, უნდა იყუროთ წინ. ასე რომ, ნუ დაუშვეთ ამას, რომ თქვენ ჩარჩეთ წარსულში. წარსული მკვდარია უკვე, მოხდა, მორჩა, წავიდა. გაუშვით. ნუ იდანაშაულებთ თქვენს თავს, აპატიეთ თქვენ თავს, რაც არ უნდა იყოს, აპატიეთ თქვენ თავს, დაიწყეთ სუფთა ფურცლიდან ცხოვრება. ღმერთმა როგორ უნდა გაპატიოთ, თუ თქვენი თავის პატიებას თქვენ თვითონ ვერ შეძლებთ? თქვენ უნდა აპატიოთ ჯერ თქვენ თავს, გაიაზროთ რა მოხდა, მეორედ აღარ გააკეთოთ. მეორედ აღარ დაუშვათ იგივე შეცდომა. აპატიეთ თქვენს თავს და ღმერთი მერე გაპატიებთ თქვენ. მომავალ წელს ჩანს თქვენი ნება, თქვენი თავისუფლება, მეტნაკლებად უფრო განთავისუფლებული ხართ, შეიძლება არ ვიცი, ამ შეიძლება ამ საუბრის მერეც მოხდეს თქვენი განთავისუფლება. და ძალიან კარგი, სხვათაშორის აქტივობა ჩანს თქვენ ცხოვრებაში. საინტერესო მოგზაურობა მიზნის მისაღწევად და თქვენ აღწევთ ამ მიზანს. აღწევთ ჩემო კარგო. ეს იქნება მოგზაურობა, რომელიც უკვე დაწერილია, რო იტყვენ ბედის წერა, დაწერილია უკვე თქვენი ცხოვრების ხაზი. და აი გელოდებათ რაღაც მცირე დაბრკოლებებით, მაგრამ მაინც აღწევთ თქვენს მიზანს. მაინც. ერთმა ბედნიერად გამყოფოთ ჩემო კარგო და მალე მიგეღწიოთ თქვენი ჩანაფიქრისთვის. აი ამას გისურვებთ. აი ესეთი იყო ორი ვარიანტის პროგნოზი, ასე ვთქვათ. ჩვენ ვისაუბრეთ, რას კარნახობთ მფარველი ანგელოზი, როგორ მფარველობდათ წელს და როგორ გიმფარველებთ მომავალ წელს. ინფორმაცია კარგი იყო, კარგად დაალაგდა ყველაფერი და კარგად წამოვიდა ინფორმაცია, კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია. გმადლობთ, რომ მისმინეთ, გმადლობთ, რომ მიყურეთ და რომ იყავით ბოლომდე, ამ ვიდეოს ბოლომდე და რომ მომისმინეთ ბოლომდე. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. გავშალოთ ტაროს კარტი თქვენთვის პერსონალურად და უშუალოდ თქვენ შეკითხვებზე მიიღეთ პასუხები ტაროსგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ენერგეტიკული გაცვლა-გამოცვლა ხდება ასე. თქვენ მიიღეთ ტაროსგან ინფორმაცია, თქვენ კიდე მადლობა გამოხატეთ. ტაროსთვისაც აუცილებელია ეს მადლობა. ის უფრო კარგად იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. და რა თქმა უნდა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის ხომ ეს აუცილებელია. და ჩემთვისაც რა თქმა უნდა მოტივაცია მემატება, რომ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეო საჯარო გაშლები ჩაგიწეროთ და მოგასმენინოთ და გაყურებინოთ. ხო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ახალი წელი მოდის და მინდა გისურვოთ ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს
ეს ახალი წელი თქვენთვის, ყოველი თქვენთაგანისთვის. ბედნიერების, ჯანმრთელობის, წარმატების და ღვთისმფარველობის წელი ყოფილიყოს. სრულიად საქართველოსთვის და ყოველი ჩვენთაგანისთვის. მომავალ შეხვედრამდე.